ეკაბესელი საარჩევნო შტაბი ფოთში მუშაობას იწყებს. ხვალიდან ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობასთან შეხვედრებს გეგმავს. 6 აგვისტოს კი ქალაქში ამომრჩევლებთან მასშტაბური შეხვედრაა დაგეგმილი. მას კოალიციის თითქმის ყველა ლიდერი დაესწრება. ჩვენ ძალიან აქტიურ საარჩევნო კამპანიას ვიწყებთ. ხვალიდან იქნება უკვე შეხვედრები მოსახლეობასთან, ახალგაზრდულ ჯგუფთან ერთად პირველი ინფორმაციების მიწოდება დაიწყება. ყოველდღიურად ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი შეხვედრა. ამოცანა არის ის, რომ ფოთის თითოეულ ამომრჩეველთან, აბსოლუტურად ყველასთან მინდა მივიდე, მინდა მოусმინო, მინდა პრობლემები გავიგო.